Magarada dahkari, magarada dahkari, dada geski jini, koriyala deli, roma sakara tremo, tzmeni sakwani, lavid gesturpa, dasana. Magrada dahkari, magrada dahkari, era savitali, ai sleva, vincene retamane, uceva gakvara, sadar postana shekaras, aregi rseva. გამოუკიდებლობის აღდგენის გამოცხადება 9 აპრილს, ვინაიდან ამ დღეს გადაწყდა საქართველოს დედი. 9 აპრილის წამებულთა სულები დაგვცხერიან ჩვენ და ხარობენ ზეციურ ნათელში, რამე თუ აღსრულდა ნება მათი, აღსრულდა ნება ქართველი ერისა, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს! ახალ ზეციურ ნათელში!